მოგესალმებით, ეთერში გადაცემა კვირის აქცენტი. მე მოინეს არიძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე ვანის ქვაბებზე ვისაუბრებთ, რომლის კრიტიკული მდგომარეობის გამო გამაგრება კონსერვაციის სამუშაოები იწყება. გადაცემის სტუმარი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კულტურული მემკვიდრეობისა და გარემოს კვლევითი ცენტრის დირექტორი მიშა ელაშვილი გვერდობა. მადლობა მიშა, გვერდობით. მოგესალმებით. მიშა, თქვენ მუშაობდით ვანის ქვაბების კვლევის პროცესში, როგორც მას ინფორმაცია და რომელიც რამდენიმე წელს გაგრძელდა. იმ კვლევაში, რომელიც თქვენი ჩართულობითაც მომზადდა, წერია, რომ კრიტიკულად ფასდება ძეგლის მდგომარეობა და ის გარემო ფაქტორები, რომელიც ძეგლის დაზიანებას და ჩამონგრევის საფრთხეს ქმნის. რომ ვითხრათ პირველ რიგში კვლევის საწყის ეტაპზე, როდესაც დაიწყეთ კვლევა, რა მდგომარეობა დაგვრათ ადგილზე და გარაშეს მოგვიანებით კითხავს. კი ბატონო, კვლევა, რომელზე თქვენ საუბრობთ, წარმოადგენს ესეთი დიდი საერთაშორისო კონსორციუმის კვლევას. აქ წამყვანი როლი გავიათ და ეკავათ სპეციალისტებს, ძირითადად იტალიიდან, სპეციალისტებს, რომელსაც გააჩნიათ შესაბამისი კვალიფიკაცია და გამოცდილება. ამ კვლევის ერთ-ერთი მონაწილე იყო ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი ჩვენი ცენტრის სახით და ეს კვლევა წარმოადგენდა ფაქტიურად ბარზიაში დაწყებული, ცოტა უფრო კიდე უფრო ადრე დაწყებული კვლევების ეს ბუნებრივი გაგრძელება. საქართველოს მხრიდან ამ კვლევებში მონაწილეობდა რამდენიმე უნივერსიტეტი, ასე რომ უფრო მასშტაბურ პროცესზე გვაქვს ასე ვთქვათ საუბარი. ვანის ქვაბებზე მოგახსენებთ, რომ კი ეს რაღაცა იმ რამდენიმე წლის განმავლობაში ფოკუსირებულად მიდიოდა კვლევა, ოღონდ აქ პირდაპირ უნდა შევნიშნოთ, რომ ოდის ან მეც და ჩვენ საქართველოშიც ასე ვთქვათ ამ საერთაშორისო თანამშრომლობის კვალობაზე ვსწავლობთ, ვიღებთ ვიძენთ ასე ვთქვათ ახალცოდნას და აი ამ პროცესში ასე ვთქვათ ვერ უკვევით სიტუაციაში და კვლევის ძეგლებზე ცალსახად გვაქვს სიტუაცია, როცა ეს ვერ და არ შეიძლება იყოს ერთჯერადი კვლევა. იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ კულტურული მემკვიდრეობის რაღაც ხუროთმოძღვრებითი ასე ვთქვათ ძეგლი, ეს არის ბუნებრივი ძეგლის და ადამიანის მიერ ასე ვთქვათ კლდეში გამოკვეთილი ძეგლის ერთობლიობა. შესაბამისად რთული პროცესებია, ჩვეულებრივი ბუნებრივი პროცესები, ყველაფერი ზემოქმედებს, როგორც ნებისმიერ ქარაფსე და კლდეზე ირგული, ხო, მაგ ხეობაში ხა. როგორც მაგ ხეობაში ისაუბრ. ხო და აი ამ რამოდენიმე წლიანი კვლევის შედეგად ჩვენმა პარტნიორებმა მოამზადეს ძეგლის ასე ვთქვათ სამოქმედო გენერალური გეგმა, ძეგლის განვითარების სამოქმედო გენერალური გეგმა და რომლის ნაწილიც არის სწორედ ის სამუშაოები, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ. კონკრეტულად ორიუმის გამაგრება თუ არ ვწდები კიდე წყალამრიდი კედლის მოწყობაზე ასევე. აი თქვენ როგორც აღნიშნეთ, მუდმივად საჭიროებს თქვათ ძეგლი მონიტორინგს და გარკვეული კვლევების განხორციელებას იმისთვის, რომ ასე ვთქვათ რაღაც პერიოდში არ შეიცვალოს ძეგლის მდგომარეობა ისე, რომ უკვე ჩატარებული კვლევა შემდეგ აღარ იყოს რელევანტური. აი თქვენი კვლევა ჩატარდა 2021 წელს, 2018-2021 წლებში. ღონისძიებებმა ჩატარდეს გამაგრების ეხლა 2023 წელს. თქვენი აზრით, აი რამდენად შეიცვლებოდა ძეგლის მდგომარეობა ამ პერიოდში, იმის გათვალისწინებით, რომ თავად კვლევაშიც აღნიშნულია, რომ თითოეული თქვათ მოსული ნალექის შემდეგ ხშირია ქვათაცვენა და ჩამონგრევის საფრთხეს ბუნებრივია იზრდება. სიმართლე რომ გითხრათ, ხო, ეგ საკითხი მეც ასე ვთქვათ მაწუხებს, იმიტომ რომ მეც პირადად აი ორი წელი გავიდა, ყოველი ასე ვთქვათ გამოზამთრება ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობის ძეგლისთვის არის ხოლმე კრიტიკული, იმიტომ რომ აი ზამთარი გაზაფხულის მიჯნაზე ფიქსირდებოდა ხოლმე, ყოველთვის ჩვენც ვაფიქსირებთ დაზიანებებს, იმიტომ რომ ყველაზე რთული პერიოდი არის კლიმატური მეტეოროლოგიური თვალსაზრისით ძეგლის. მე სამწუხაროდ მე არ ვიცი რა მდგომარეობა შეძეგლი ეს ორი წელია ჩვენს. რაც თავარია, ყველა ძალიან რაც ასწველი იქნებოდა, ის იქნებოდა სწორედ აი ამ უცხოელი სპეციალისტების რეგულარული შემოწმების გაგრძელება, იმიტომ რომ აქამდე ეს შემოწმები იყო რეგულარული, წელიწადში მინიმუმ ორჯერ ხდებოდა მათ ჩამოსვლა საქართველოში და ძეგლზე გასვლა. და ეს მე მიმაჩნია, რომ აუცილებელი კომპონენტია. აქ კიდე მეორე კომპონენტი შემოდის, რომ ნახეთ, ძეგლის გამაგრება თავიდანაც აღნიშნე, ვერ იქნება ერთჯერადი. ეს პროექტი, რაც ახლა საუბრობთ, ეს იყო მხოლოდ პირველი ეტაპის სამუშაოები. ეს იყო რაღაც პირველი გადაუდებელი, რაც ზემოდან ჩანდა, რომ აი პირველი რაც არის გასაკეთებელი ძეგლზე. და გარდა ამისა, მახსოვს, რომ მათ მომზადებულ გეგმაში შედიოდა, ასე ვთქვათ,
სამომავლო წლებისთვის გაწერილი დაახლოებით ხალხობის დაკონკრეტება ჭირდებოდა, მაგრამ დაახლოებით გაწერილი ესეთი გეგმა სამუშაოების კიდე რა იყო შესაძლებელი. ერთ დეტალს აღვნიშნავ, რომ ვანის ქვაბების შემთხვევაში ვანის ქვაბების ძეგლი არის ერთ-ერთი ყველაზე რთული ძეგლი, რაზეც კი მე მომიწია იმ ჩვენს საერთაშორისო კოლეგებთან ერთად მუშაობა და თავის გეოლოგიიდან გამომდინარე ძალიან რთული ძეგლი, აღარ შევავალ ასე ვთქვათ გეოლოგიურ დეტალებში ამ შემთხვევაში. და ვანის ქვაბების შემთხვევაში მე მახსოვს, რომ მაინც საუბარი მიდიოდა იმაზე, რომ ამ ძეგლის ასე ვთქვათ რაღაც ეს სრულფასოვანი გამაგრება მაინც ვერ ხერხდება, იმიტომ რომ აქ კოლოსალური მთის მასივია, რა თქმა უნდა. და ეხლა ვერ ნამდვილად ვერ მოვერევით ასე ვთქვათ წყალებში. და ყოველ შემთხვევაში საუბარი მიდიოდა იმაზე, რომ ეს გარკვეული ბუნების გამაგრება, გარკვეული ბუნების გაწმენდაზე იყო საუბარი, გარკვეული დამცავი ღონისძიებების მოწყობაზე, რომ ძეგლის კონკრეტული ნაწილი გამხდარიყო ასე თქვა ტურისტულად უსა. აი ესეთი მიდგომა იყო ვანის ქვაბების შემთხვევაში, მე მახსოვს ეს სტანდელი ასე თქვა საუბრები. აი ხშირად არის ვანის ქვაბი ტურისტების მიერ მონახულებული და ასევე ხშირად ადის ადგილზე რევლიც და თვითონ აქტიური სამონასტრო ცხოვრებაც მიმდინარეობს. აი ამის გათვალისწინებით რამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ იქ გადაადგილება არის უსაფრთხო იმ მდგომარეობით, რაც მდგომარეობას ნაში თქვენ შეისწავლეთ და რამდენად საჭიროა თქვათ რაიმე გარკვეული ზომების მიღება ამ შემთხვევაში. გასაგებია თქვენ შეკითხვა, უბრალოდ ჩვენ ხარაც ვლაპარაკობთ ეს რაღაც ჩვენთვის გამვლელი ეტაპია, იმიტომ რომ ამაზე საუბარი სააგენტოსთან შედგა არ მახსოვს 4 წლის წინ, ვის შემდეგაც მიღებული იქნა ღონისძიებები და ასე ვთქვათ ოფიციალურად თვითონ ძეგლთან მისასვლელი დაკეტილი იქნა ტურისტებისთვის, ყოველ შემთხვევაში გამოფხილებელი აბრა იყო მახსოვს დაყენებული იქ, იმიტომ რომ სწორედ აი ჩვენმა კოლეგებმა და ჩვენც მათ შორის მიუმართეთ ერთობლივი წერილი სააგენტოს და ვთხოვეთ, რომ გაითვალისწინებინათ, რომ არ არის უსაფრთხო, არც რა თქმა უნდა ტურისტების და არც მრევლისთვის არ არის უსაფრთხო. და მე მახსოვს არაერთხელ გავსაუბრები ვარ აი გასულ წლებში მამაოს, რომელიც იმ მონასტერში ცხოვრობს ფიზიკურად ვანის ქვაბებში და ნუ ჩვეულებრივად მოგიყვებათ, რავი, მე მგონი ხაც იგივეს მოყვება, რომ ჩავიდეთ ყოველი წვიმის მერე როგორც ვიყვა ქვები მაგალითად. ეს ძალიან ჩვეულებრივი ასე ვთქვათ ვანის ქვაბების ცხოვრება ისე ჟღერს, მაგრამ ნუ რეალურად მოცემულობაა ესეთი. ასე რომ ტურისტულად და მე კიდე ხსენებთ ვანის ქვაბებში არის ასასვლელი გვირაბი ეკლესიაში ზემოთ, რომელიც საერთოდ ასე ვთქვათ მაშინაც თხოვეთ რომ ეს არის დაკეტილი უნდა ყოფილიყო და ის იკეტებოდა, მახსოვს ეხა გასულ წლების განმავლობაში არ ვიცი რა შეიცვალა, მაგრამ დაკეტილი იყო სპეციალურად ბოქნობზე და ასე ვთქვათ იქ აღარ შედიოდა ხალხი. ასე რომ ესეთი დამცავი ღონისძიებები უკვე წლების წინ იყო გატარებული. შესაბამისად ვანის ქვაბების ტურისტულად ამოქმედება ხა მისულა შეიძლება, რა თქმა უნდა, მიახლოება შეიძლება და თვალერება ვიზუალურად შეიძლება, მაგრამ აი ფიზიკურად შესვლა ძეგლზე ჩვენს მიერ არ იყო რეკომენდირებული ჯერ კიდევ წლების წინ. დიახ, აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს, აი დღეს მდგომარეობით თუ კი ჩატარდება ეს გამაგრებითი ღონისძიებები, ის ორი ბლოკი რაც იყო პრიორიტეტულად გამოკვეთილი, ამ ჩატარების შემდეგ გახდება უსაფრთხო თქვა ძეგლზე შესვლა თუ სრული რეაბილიტაცია, სრული გამაგრება გახდება? ეგ მე მგონი ძალიან ცხადი იყო, რომ ეს პირველი ეტაპი სამუშაოები იყო დასაწყისი ასე ვთქვათ და მე ნამდვილად მახსოვს, რომ არსებობდა გზელოდიანი სამოქმედო გეგმა. მე არ ვიცი ხა არ მაქვს ასე ვთქვათ კონტაქტი კულტურული მემკვიდრეობის აგენტოსთან, როგორ გეგმავენ ამ სამუშაოებს, ალბათ მათი სპეციალისტები ჩართული არიან და იგივე ამ სამუშაოების დაწყების წინაც 2 წელია გასული, ხო? და მომხდარიყო განახლება, ავარაუდ ასეც გააკეთეს. აი მე ვარაუდის დონეზე შემიძლია მხოლოდ გესაუბროთ ახლა. და მათ უნდა ვკითხოთ შემდეგი წლის გეგმები როგორ აქვთ დაგეგმილი. მაგრამ აი ესე იგი ორი მომენტი მინდა აღვნიშნო კაფეოდ, რომ ეს არის ერთი, რომ ძეგლის გამაგრება კონსერვაცია, კლის ძეგლებზე საუბრობ ამ შემთხვევაში, გამაგრება კონსერვაცია ეს არ არის ერთჯერადი ამოცანა, აქ რაღაცა ერთი პროექტი შევადგინეთ, მივედით, გავაკეთეთ და წამოვედით, ესე არ ხდება. ეს სოფლიო პრაქტიკა ხდება ძირითადად ეს პრევენტიული ჩარევა და
ამ თავარი საფრთხეების, ასე ვთქვათ, ლოკალიზება, კონსერვაცია, გამაგრება იქნება და თავი ღონისძიებების გატარება იქნება და მე ძეგლს ჭირდება, ასე ვთქვათ, ყოველწლიური ფუნქციონირება, ხო? ანუ იქ მუდმივად იქნება რაღაცა, ასე ვთქვათ, ხელი შესავლები, ასე ვთქვათ, ერთი ეგ მომენტია. და მეორე რო თვითონ გამაგრების სამუშაოების მსვლელობაში ასე ხდებოდა გასულ წლებში, რომ აუცილებელია სწორედ აი ამ სპეციალისტების დასწრება, იმიტომ რომ ეს არ არის ფიზიკური სამუშაოები, ქვეშად რო გითხრათ, ეგ არ არის ბეტონის ჩასხვა, ხო? ბეტონი დვარზეა გაამაგრეს გასული საუკუნის დასაწყისში და არ მოგწონს არაფერს, ხო? სხვანაირი მეთოდებით კეთდება, თანამედროვე მეთოდებით კეთდება და ამ შემთხვევაში სპეციალისტების ჩართვა არის აუცილებელი. და მესამე რო მონიტორინგი არის ძეგლების საჭირო, აი ამ მრავალწლიანი ძეგლის, ასე ვთქვათ, ოპერირების, როგორც ოპერირების ნაწილი. აი ეს არის ასოციაციაში ამოცანა. ეხ მაგრამ ის აი რამდენად ასე ვთქვათ, დეტახერთან არის დაკავშირებული ეს სამუშაოები, თუნდაც უბრალოდ მონიტორინგის პროცესის განხორციელება, როგორც ვთქვით, კვლევით ცენტრი აი მუდმივ მონიტორინგს ახორციელებს ამ შემთხვევაში ვარძიის კომპლექსზე. თქვათ, რამდენად დიდ დანახარჯებთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული და რამდენად, ასე ვთქვათ, შეუძლია ან არ შეუძლია მონიტორინგის დაცვის აგენტოს, რომ ეს ხარჯები გაიყოს. საუბრობთ საჭიროება ნამდვილად არის. მესმის ჩვენი ცენტრის ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტი აი ამ კვლევებში, რაც განხორციელდა გასულ წლებში, და ეს როგორც გითხარით, ვარძიიდან დაწყებული, ფაქტიურად ერთი 10 წელზე ვსაუბრობთ, ვარძია, ვანის ქვაბები, შემდეგ სხვა ძეგლები შემატა კიდე. ჩვენ ცენტრის ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტი იყო სწორედ მონიტორინგის ნაწილი და განსაკუთრებით ეს ეხება ონლაინ მონიტორინგს, ანუ ჩვენ აინსტალეთ სპეციალური აპარატურა, ოპერირებდით ამ აპარატურას, მონაცემების მიღება და აგროვება ხდება სერვერზე. სამწუხაროდ გასული 2 წელია ეს ქსელები, ეს არ არის მარტო ვარძიაზე საუბარი, არის უბრალოდ მხოლოდ მონაცემთა დაგროვების რეჟიმში და ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი საკუთარი ინიციატივით და უნივერსიტეტის დახმარებით, რამოდენიმე წელიწადში მაინც მე გასულა ექსპერტის მოწობა საჭირო იყო აპარატურა და მიღება ჭირდება. აი რაღაც ესეთ რეჟიმში უბრალოდ ვამუშაოთ, რომ მონაცემები არ დაიკარგოს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ძვირფასი მონაცემები, ეს არ არის ლაპარაკი. ამ სულთას რა მეხდება? ეს არის მონაცემები, რითიც ჩვენ შეგვიძლია გამოვიკვლიოთ მრავალწლიან კონტექსტში როგორ ვითარდება პროცესები. ეს არის მონაცემები, რითიც აი ხა მაგაზე ვფიქრობ და ვმუშაობ. ჩვენ გასულ დაახლოებით ერთი თვის წინ ვორკშოპი ჰქონდა ელიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ფლორენციის უნივერსიტეტთან ერთად. ეს არის სწორედ სპეციალისტებისთან ერთად, ერთ-ერთი ჯგუფისთან ერთადაც გასულ წლებში ვმუშაობდა. ჩვენ ვცდილობთ, რომ საუნივერსიტეტო ფონზე ეს კონტაქტები შევინარჩუნოთ ზოგოდ და განვავითაროთ ეს რესურსი შევქმნათ რეალურად საქართველოში ამისი. სწორედ ესეთი ეს მონაცემების ერთ-ერთი თემატიკა არის ფოტოშოპის თემატის ცვლილებები. რომ კლიმატი იცვლება, პირობები იცვლება, რომლებშიც ეს ძეგლები ფუნქციონირებდნენ საუკუნეების განმავლობაში, იცვლება ნალექის ოდენობა და ინტენსივობა, სხვა პარამეტრები. ასე რომ ეს არის ძალიან ძვირფასი სამეცნიერო მასალა. და ამისი დაკარგვა ნიშნავს, რომ ამას უბრალოდ ვერ აღადგენ თავიდან. Ну, საქართველოს ძეგლებზე ყოველ შემთხვევაში შეიძლება სადაც სოფლიოში სხვაგან მუშაობა. ასე რომ აი ესეთ რეჟიმში ვართ ჩვენი ძალები, ვცდილობთ რომ მონაცემთა დაგროვების რეჟიმში ვამუშაოთ ეს აპარატურა შეძლების და გვარ. რა ხარჯებთან არის დაკავშირებული, ხო, ეგ როგორ გითხრათ, ეგ სააგენტოს და მიმართოთ ახლა ჩვენ ახლა ოპერირებისთვის, ანუ ნახეთ რა შესაძლოა, ქსელის ოპერირება ერთი თემაა, მაგრამ ქსელის მონაცემებს ჭირდება რეალური მონიტორინგი, თუ გინდა გავაკეთოთ, ეს არ არის მარტო ქსელი, ეს არის დამუშავება, ანალიზი. ხო, და ეს არის მონიტორინგის საველე კომპონენტი. მთელი რიგი საველე დასრულები ხორციელდებოდა წელიწადის განმავლობაში, მათ შორის როგორც გითხარით, იტალიის სპეციალისტების მონაწილეობით ლაზერული სკანირება ხორციელდებოდა ამ ძეგლების წელიწადში ერთხელ. წარმოიდგინეთ თლიან. ხო, ანუ ხარჯები არის, მაგრამ მე არ მგონია, რომ მაგალითისთვის ვიტყვი, ხა, ვარძიის შემოსავალი რო ავიღოთ, იმისთვის არაფერი არ არის. აი ეს პირდაპირ ესეთი კატეგორიები გქენ. მადლობა. ბატონო მიშაი, ორივე დასეთ თუ შეგიძლიათ ასევე გითხრათ ვარძიის კომპლექსეც რა მდგომარეობა არის ადგილზე და ეხაც მე 2 წლის წინანდელი ინფორმაციას თუ მოგაწვდით, სამწუხაროდ მე საქართველოს არ ვიმყოფებოდი ეს პერიოდი. აი ეხლა ხან ჩამოვიდი, როგორც გითხარით, ვორკშოპი მოვაწყეთ, მაგრამ შემდეგ ეს გარკვეული და ასეთი საუნივერსიტეტო კვლევითი პროექტების განვითარებას
ფილოსფას თქვა და ამით ვარ დაკავებული. სამწუხაროდ მე ორი წლის წინანდელი სიტუაცია შემიძლია გითხრათ, მაგრამ ზოგადად შემიძლია გითხრათ, რომ ვარძიამ მარტივად გეტყვით, ვარძიამ სწორედ რომელ წელს იყო. წელი დამავიწყდა ბოდიში 19-20 მიიღო ევროპა ნოსტრას პრიზი ვარძიის პროექტმა. ვარძიის პროაქტიული დაცვა კონსერვაციის პროექტმა, რაც თავისთავად ეს პრიზი მეტყველებს იმაზე, რომ ვარძიაში ბევრი საქმე, ბევრი საკმაოდ ამოცანა გადაიჭრა, მნიშვნელოვანი სამუშაოები ჩატარებულია და ვარძია მისი ტურისტული ნაწილი ყოველ შემთხვევაში იქ ასე ვთქვათ, გაცილებით მოწესრიგებულია, ასე რომ ვთქვათ, მე მახსოვს, მაგრამ ვარძიაშიც იყო ნები და ბლოკები, რაც ასე ვთქვათ, აი ორი წელი წინანდელ ბზარები იზრდებოდა ყოველწლიურად ჩვენ. ბზარები მაინც გაიზრდება ყოველწლიურად, ესე ბუნებრივი პროცესი, რასაც ჩვენ ვერ შევაჩერებთ და მაგიტომ ვიძახით, რომ მუდმივი მონიტორინგი ძეგლებს ხანე უბრალოდ არ გამოდგა. ეს არ არის შენობა, შენობასაც ჭირდება მონიტორინგი, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ რაღაც მასიურ კლდის თემებზე ფაქტიურად და ჩვენ იქ მიმდინარე ბუნებრივ პროცესებს ვერ გავაჩერებთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, კლიმატის ცვლილება კიდე გარკვეულ ცვლილებებს შეიტანს ჩვენს არსებულ, ასე ვთქვათ, დაკვირვებებში და ცოდნაში. ესე რომ იგიც გასათვალისწინებელია. მადლობა. მოკლედ იმაზე თანხდებით, რომ აუცილებელია დროული ჩარევა ყველა შემთხვევაში მითუმეტეს ის ძეგლებზე, რომლებიც უნიკალურ ძეგლებზე, რომლებიც ამ ტერიტორიაზე. აბსოლუტურად, მაგაზე თანხდები და აი ვისარგებლო შემთხვევაში და ვიტყვირო, ჩვენ ხავს საუბრობთ ძეგლებზე, რომლებიც ჩვენი თვალთახედვის არეშია, იმიტომ რომ რაღაც ტურისტულ მარშრუტებზეა განლაგებული და არსებობს კიდე ბევრი სხვა კლდის ძეგლი, რომელიც სამეცნიერო დონეზეა მხოლოდ ცნობილი, ხო? და ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ნაწილს წარმოადგენს. მესმის, რომ საკმაოდ დიდი მსულობითი სამუშაოებია გასატარებელი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კვლევა, დოკუმენტირება, აი დღევანდელი მდგომარეობის ცოდნა აი ამ ძეგლების და რაღაცა გეგმა ზომიერი მოქმედება აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენი მხედველობის მიღმა გარკვეული ძეგლები სავარაუდოდ იკარგება, ასე ვთქვა. აი ზოგ შემთხვევაში ასევე არის ფაქტები, როდესაც თვითნებური ჩარევის გამო უფრო მეტად ზიანდება ძეგლები. ერთ-ერთი ასეთ შემთხვევა იყო, რომელზეც ჩვენი რედაქცია მუდმივად მუშაობს, ისე ვარძიის ტერიტორიაზე არის თავკოთლეს მონასტერი, სადაც ადგილობრივმა სასულიერო პირმა საკუთარი ინიციატივით განახორციელა გარკვეული მშენებლობები და შეცვალა ლანდშაფტი, რაზეც კულტურის სამინისტრო არ პასუხობს დღემდე და არ ერთი კითხვა გვაქვს აკრძალული, თუმცა სამწუხაროდ ვერ ვიღებთ ვერც სამომწერო პასუხს, კერძოდ არც პასუხს მათგან, რატომ ხდება ეს ყველაფერი და რატომ არ ხდება საკმარისი და საჭირო ნაბიჯები ზადგო იმისთვის, რომ ჯერ ერთი რომ შევინარჩუნოთ და შევინარჩუნოთ იმ სახით, რასახითაც არის წეკლები და არ დავამატოთ რაღაცა. კი ბატონო, ეგ წმინდა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კომპონენტია კიდე, რა თქმა უნდა, ამ ძეგლებზე ჩარევა თუ ხდება, რამე უნდა მოხდეს ის ფორმით, რომ არ დაიკარგოს ძეგლის ავთენტურობა და ასე ვთქვათ ვიზუალი და მე მაგაზე გეუბნებოდი, სწორედ რომ დღევანდელ დღეს ბეტონს აღარ ვიყენებთ, აღარ უნდა ვიყენებდეთ, აღარც ვიყენებთ, ფაქტია და აი ამ თანამედროვე მეთოდებით მიდის გამაგრება, რაც გვასწავლეს და სხვათაშორის ტრეინინგები ჩატარდა წლების წინ სპეციალურად ურღავებისთვის და აი ამ სამუშაოების შემსრულებელი ხალხისთვის, როგორ უნდა ეცდებოდეს ეს გამაგრებით სამუშაო ერთ-ერთ კომპონენტებს. რა თქმა უნდა, არაკვალიფიციური ჩარევა, თუნდაც საუკეთესო სურვილებით ძეგლის ავთენტურობას სამწუხაროდ ძალიან დახსასვავს ხოლმე. ეგ პრობლემა ყოველთვის არის. იმედი ვიქონიოთ, რომ ალბათ სწორედ განხორციელდება ვანისიებები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, დროული იქნება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ გვინახავს დაგვიანებული სამუშაოები და შემდეგ ამ სამუშაოებით კიდევ უფრო მეტად დაზიანებული ძეგლები. მომავალში ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვდა, ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ საუბრობთ ვანის ქვაბების ძეგლზე, რომელსაც სამუშაოები უნდა დაიწყოს ძეგლის მდგომარეობის გათვალისწინებით. გადაცემაში სტუმრად ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კულტურული მემკვიდრეობისა და გარემოს კვლევითი ცენტრის დირექტორი მიშა ელიაშვილი გვერდებოდა.